მე არის თქვენ თვითონ რა გვაჩუქავთ ჩვენ, ანუ ე არის თვითონ ყველაფერი. ხანდახან მონაწილეებს. Hi. Hey there, love you. როგორ ხართ? ერთი წამით მეგობრებო. აი მე დემეს უკვე ხარო? ჩემი სტრიმული ხარ. ერთი წამით დაპაუზდება და ერთი წამით დაპაუზდება და ლე როგორ ხარ? აი შენი ნახე მე რაღაც მოგწერა. კი, ვნახავ აუცილებლად. იმდენად ცოტა ხანი გვაქვს ხალხო ტელეფონები, რომ აი ხედავთ მე ვიდეოებსაც პირველი რო ვწერ. დავბერდი შენს ფოლოვერად ყველაზე ლამაზი ხარ. მადლობა ლაშა. ლოლო დივა ხარ, მე დარბილდი ცოტა. ხალხო რბილდები და მეტი რა დავრბილდე. ბედნიერი. მადლობა. კარგად ვარ. თუ როგორ არის? რომ შენი ფანი ვარო და დათუნიას ნამდვილად იმსახურებდი. ხო, ნახე რა მხელა დათუნია. იცით რა მხელაა ხალხო? ხელსაწოლზეა. მარიმ ძალიან ცუდი რაღაცები ისაუბრა და ამიტომ ჯერ არა რა. არ მცალია ეხლა რა. გასაგებია რომ არ გცალე, მაგრამ ჯავახა ამბობს შენზე რომ გვანცაზე ილაპარაკაო და მოდი რომ ვნახოთ. ხალხო, წავედი, მოვალ მალე. პატარა დრამები გვაქვს როგორც ყოველთვის. საჩუქრია რომ გავარკვიო პატარა. გუშინ რაც გქონდა. ტელეფონები რამდენი ხანი გაქვთ? ანუ ხან გვაქვს ხალხო 10 წუთი და 10 წუთში უნდა მოვასწრო მესიჯის გაგზავნა რაღაცა. ყველაფერი უნდა მოვასწრო რა და ხან საერთოდ რა, ხან ზოგჯერ ნახევარი საათი გვაქვს. მაგრამ გამარჯობა, ნახევარი საათი რო გვაქვს, აი იქ რაღაცა ისინი გვაქვს, რომ ის უნდა გავაკეთოთ, ეს უნდა გავაკეთოთ, მოკლედ რა. როგორ ხართ, რას ფიქრობთ, არსებულ სიტუაციაზე უყურებთ გადაცემებს, მომიყევეთ თქვენი აზრი მაინტერესებს ჩემთან დაკავშირებით და ზოგადად ხალხთან დაკავშირებით, ვინ სწორია, ვინ მართალია, აი რას ფიქრობთ, აი ყველაფერი მაინტერესებს რა, სანამ დრო მაქვს, შესაძლებელია გვარად მინდა რომ წავიკითხო და დამიწეროთ. Only girls. რა მე შენ მომწონხარ და მარიამიო, მადლობა ძალიან დიდი, მიყვარხარ ლელო, მიყვარხარ ჩემო დედოფალო. ვაიმე ძალიან დიდი მადლობა, მეც მიყვარხართ ხალხო, ძალიან მაბედნიერებს ეს თქვენი კომენტარები და ედიტებს რო აკეთებთ და ასე შემდეგ. Yo, what's up? I'm good. How are you? ეს გოგო შემიფუთეთ, გიორგი, გადასარევად მიდიხარ. მადლობა. უბრალოდ არ დაეცე მაგათ დონემდე არ გაბედო. ქალღმერთი ხარ, მადლობა. იცით რა, არ მეგობრებო, ხარ პასუხი რო არ გასცე, ხო? ხანდახან დუმილი თანხმობის ნიშანია და ერთხელ არ გასცემ, ორჯერ არ გასცემ და მერე აი აქ დაგასხდებიან და ამიტომ ზრდილობის ფარგლებში ვცემ პასუხებს. ძალიან რა მოხდაო? რავი, ყოველთვის რაღაც ხდება. ბავშვებო, ვერ ჩაგრთავთ ეხლა. 33 ვგიჟდები შენ, ჩემი დივაო. ია. შენ ყველაზე ძლიერი გოგო ხარ, ყველაფერი გამიგიო. მადლობა. ლელო მარიამი რომ ამბობს, კიდე ბოზიო ნახე? ჩემზე ამბობს? შენ ყველაზე ძლივ ხარ, მადლობა, არა პასუხი გაეცი, მაგრამ უფრო მეტწილად გირჩევ დააიგნორო, ხო ვცდილობ ხალხო, იცით რამდენს ვაიგნორებ, თქვენ ვერ წარმოიდგენთ. და რასაც მარტო ის გადის ხო ეთერში. ახლა მარიამი და ჯავახა ჩხუბობენო. ჯავახას ისეთი არაფერი არ უთქვამს ხალხო, ასე რომ რატო არ წაიკითხეო? რა არ წავიკითხე? ძალიან მაგარი ადამიანი ხარ, ძალიან დიდი მადლობა ქოთას ლაივზე ძალიან კარგი კომენტარები შენზეო. ვაიმე! აქედან გადადი და უთხარი რომ ლელომ გამოგზავნა და ყველა ძალიან მიყვარხარ თქო. ერთადერთი ადეკვატური გოგო, მადლობა. მე თავიდან მარიამი მომწონდა, მაგრამ ძალიან შეურაცხყოფაზე გადავიდა ყველაზე სამართლიანი შენ ხარო, დიდი მადლობა. ჰაი ჰაი, ძალიან მიყვარხარ, მეც მიყვარხარ, გამარჯობა. ესე გოგო, გამარჯობა, მთვარე, უცნობო, ძალიან მიყვარხარ, მადლობა. მარიამი რა გვარია? აუ, არ ვიცი ხალხო, შენ და ლორენსო უხდებით, მარიამი რა გვარია? დავწერე. მე პირველ მადლობა ჯავახაზე რას ფიქრობ? ჯავახა ძალიან საყვარელი ბიჭია, ადამიანი ხარ. აი ძალიან დიდი მადლობა. შენ და ზურა შეყვარებულები ხართ? არა ხალხო, ჩვენ ვართ ძალიან კარგი მეგობრები. მადლობა ყარყარაშვილია, მარიამი, ოკეი. თქვენ მართლა ჩხუბობთ? ანუ ისინი რასაც ხედავთ ხალხო, მართლა რეალურია, აი მართლა. ორ იმაზე ძალიან საყვარელია, მიყვარს. ასე გააგრძელე, ვეცდები, რომ აი მე ვერ ვიტან ხოლმე, როცა მდგომარეობიდან გამოვდი. აი ძალიან რთულია ჩემი გამოყვანა წყობიდან, მაგრამ რო გამოვდივარ, მერე რო ვუყურებ ჩემ თავს რა კადრში, ან მაშინ რო ვიტირე და მერე ვუყურე გადაცემას, ან რო ვიყლირე იქ და ვუყურე, აი ვაიმე, ვერ ვიტან ჩემ თავს მაგ დროს. შეგამჩნიე ემილი. მადლობა. აა შუბლი მიმახეო. შენ და მუზები ფავ, მადლობა. ორი მუზა და შენ ხარ, ვინც მომწონს, ძალიან დიდი მადლობა. შენ და მუზები რა კაი რომ შენი ფანი ვარ. გული მენახე. Love you. ანუ ქურდაძესაც წინა სეზონში ყველა ებრძოდა, მარა ჩემი ფეხებია, ხო, არ ვიცი მეგობრებო. ძალიან მომწონს, ვაიმე ძალიან დიდი მადლობა ყველაფრის ის. ყველაზე მაგარი ხარ ციკლაურებ სალამი, სალამი, ხერჯულო სადაურია ლორენცო მეგრელია. Love you, love you. ლელო რომსასთან არ მოგივიდეს ხშირი კონფლიქტი, იმედია სწორედ გაიგებო. ხალხო, მე საერთოდ ვცდილობ, რომ არ მომივიდეს არავისთან, მარტო ლორენცოსთან კი არა. დადგმული არის მეტწილად ყველა ჩხუბი, თუმცა ემოცია არა ხალხნო, არ ვიცი იქ რა ხდება, ანუ იქეთ და თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ, მაგრამ ვაიმე ხალხნო, არ არის დადგმული, ეს მართლა ხდება. აი ხო რა უაზრობებზე ხდება ეს ყველაფერი, ხო წარმოგიდგენიათ და მეც თქვენს ადგილას მეგონებოდა რომ დადგმულია. იმდენად რაღაც, მაგრამ ჩაკეტილ სივრცეში რომ ხარ, იმდენად პატარა რაღაცებმა შეიძლება გაგაღიზიანოს, ვერც კი წარმოიდგენთ. ჰავში ვარ კი. მარიამი შენზე ლაპარაკობს, რომ ჩაგიგდო ვიდეო. რა ვიდეო ჩამიგდო მარიამმა, არ ვიცი. შენზე ედითები რო არ უნდა გავაკეთო, როგორ არ უნდა გავაკეთო საკეთესო ხარ. ვნახავ მეგობრებო, აი იმდენად ცოტა ხანი მაქვს ტელეფონი, აი თქვენთანაც მინდა შემოვიდე გესაუბროთ. მაგრამ აი ჩემი დათუნია ხომ მოგეწონათ? ნახეთ პროსტა რა მხედლა. ერთადერთი ნორმალური მადლობა მაგარია ავადმყოფი. არ გინდათ ეგენი ჯავახა და მარიამი ჩხუბობენ, არ ვიცი, ძალიან მიყვარს. არ ვიჩხუბოთ ხო, მაგრამ აი იწვევენ ძალით კონფლიქტებს რა ვქნა. აუ ლელო სტრიმზე ხარ, რაღაც გადის და არასწორად რატოაო? რა გადის? ყველაზე მართალი მადლობა. ატრაქცია ხარ, მადლობა.. სხვა რაღაც არ გადის ხალხო, ცოტა შეიძლება აგვიანდება და მაგიტო. რა თქვა ჩემზე მარიამმა ლაივში? ცისკრის ვარსკვლავი ხარ. აიმე. გვანცა როგორ ლამაზ და მშვენიერი ხარ, მადლობა. კიდე ჩხუბობენ ხო, რა ვიცი. მეც მიყვარხართ. აუ ხალხო, ძალიან დიდი მადლობა. შენ აი მე როგორ მიყვარხარ მარიამი. მარიამი დივა, მარიამი დივა სლეი. ჯავახა ზუთხარი დემეს უყვარხარო, ვეტყვი აუცილებლად. უზომოდ მიყვარხარ, მადლობა. Gemini. არა, ვერ ვიტან, ლელო ვერ იტან მარიამს, მაგრამ მთხოვ ტელე მიყანე გეხვეწებია. არა, ხალხო, მე აქ ესე არ არის, რომ ვინმეს ვერ ვიტან. მარიამმა ძალიან ცუდი სიტყვები იხმარა ჩემს მიმართ სრულიად უმიზეზოდ. ამის მიუხედავად მე მასზე იგივეები არ მithქვამს. უბრალოდ ის სხვა ლეველზეა, მე სხვა ლეველზე და ასეთი კონტაქტი და ის არ გვაქვს, თორე ვერ ვიტან ესე არა, ანუ არავინ არაა ჩემთვის და რატო ვერ უნდა ვიტანდი, ანუ ჩვეულებრივი მონაწილეა. ვიღაცებს არ აყევა. მადლობა. თბილისიდან შენაზე ხო, ძალიან დიდი ნახე რა ხელა. შენ და ზურა, მე და ზურა მეგობრები ვართ. ქუთაისელები კარგები არიან ძალიან. მადლობა, გვანცას ბრალია და შენ რას ფიქრობ ამაზე? რავი ხალხო, ყველას ჩვენ ჩვენი თავი გვაბია ტანზე და დათუმია ვინ მაჩუქა? ყველაზე ლამაზი მადლობა, ვაიმე რა ხდება გარეთ? ნიტაშკა გავს სასწაულადო, ხო, მეუბნებიან. ბავშვებო, მე მინდა, ვინც ხართ 18 წლის, 18 წლის ვინც ხართ და ვინც ჩემს ედითებს აკეთებს, ყველაზე ჩამიგდეთ ხოლმე და ყველაზე კარგ ედიტს ვინც გააკეთებს, მინდა რომ ლაივზე დაგპატიჟოთ. ოღონდ 18 წლის ვინც ხართ, იმიტომ რომ სხვა არ შეგვიძლია 18 დავწერე ხალხნო. წავალ ეხლა ნელა და ბავშვებს გაჭამეთ. ხო გინდათ? ისეთი რაღაცები, მარიამ ანუ შემდეგ ეგ რანაირი დასახელებები. რაღაც კონკრეტული პირობში მოგწერე. ერთი წამი ბავშვებო ისეთ მოვალ ცოტა ხანში. აი ეხლა რომ ნახავ რაღაცა ხდება. მოდის არ დაგიცავ. არის ეგ კაცი. გვანცა ნახე. გინდა კარგი კაცი, ნო. არა, კონკრეტულად გვანცაზე არ უთქვამს. მეც იქ არ ვიყავი. არა, ნახე ლელო რა თქვა, იცი? მაგალითად, არა, იწუება აფერისტი არის. არა, არა, მაგალითი მოიყვანა. არა, ნახე, ეს კადრებით საუბარი არ გვინდა რა, არ ანუ არ გვინდა, არ არა, არ გვინდა. შეიძლება გოგოებმა მეუბნება არაო თუ არ ვაჩვენე ვიდეო რო გავიგე, შეიძლება გოგოებმა არა, გოგო, შეიძლება გოგოებმა ასე თქვათ, რომ ა კადრი აგერ ამან ახლა ბიჭისგან ე კადრი აგერ ამან და მოდი უყურე რა პონტია. მთლიანი ხო, რა პონტია. გვანცა ნახე. აგერ არის ვიდეოში სადაც აი მაგალითი მოიყვანა ბონდომ უბრალოდ და პირადი შეურაცხყოფა არ მიუყენებია. მარიამ მარაბიანაზე. მარიამ მარაბიანაზე მოგებული ეგაც გამიგონია. რაღაცა დაიძაბა სიტუაცია. ისევ და ისევ. დღეს იქნება რავი, შენთან ვარ, შენთან ვარ. გადაცემა 23 საათზე. არა, სიტუაციაზე რომ მე აველაპარაკე რა და ყურებებს მადლობა და შენი აზრი გავუზიარე. აი, ლელო. ეს არის უმაგრესი ადამიანი. ფანტასტიკური, არაჩვეულებრივი. წეგან ეხლა იმას ვსაუბრობდი, ანუ რატო ჩავერთე ამ სიტუაციაში, იცი? რაც მე გამიკეთა, რეალურად დავიჭერ გინდა? თან მინდა მოვუყვე შენ ეს. ანუ რა ხდებოდა სამზარეულოში ვიდექი, ანუ მომზადების მომენტი იყო და მოდის გვანცა ისტერიკი და მოყავს ბიჭების და მაჩვენებს ვიდეოს, რომელ ვიდეოშიც ვსაუბრობ მე, მარიამი და ლელო, რომელიც იყო ამოჭრილი, ჭრა. გვანცას ხსენება საერთოდ არ არის და მეჩხუბება რომ როგორ ვაკადრე მე რაღაცა. არავის არ მიკადრებია და არსებობს ეგ კადრები, სადაც ვამბობ, რომ ძალიან კიდევ ერთხელ ვამბობ, ბოდიში იმ დაბალი დონის მაგალითის მოყვანისთვის, რაც არ მეკადრებოდა მე პირადად პირველ რიგში და იმ სიტყვებში მე არ ვამბობ, მაგალითად მომყავს, რომ ისეთ კომენტარს აკეთებს, კარგი გამოცდილი ადამიანი რო იქნება. რაც მე ვფიქრობ სხვა მაგალითი შემეძლო მომეყვანა და ამ კომენტარზე გააკეთა ისევ თითქოს მე მარიამზე ვთქვი და ამ ვიდეოთი როცა მოვიდა, მე ვუთხარ მარიამზე არ მithქვამს და შენზე ვლაპარაკობ, ანუ ამ დროს სხვა ისტორიაზე გავეცი პასუხი და მან რა გააკეთა, აიღო და ეს ისტორია მისზე გადაიწერა და საზოგადოებაზე ცდილობს მაქსიმალურად, რომ მე გამომიყვანოს, რომ თითქოს მე ქალებზე მოძალადე ვარ, მარიამზე, ანუ და ლორენცსაც მეტი რა უნდა. ამიტომ იგივეს გამეორებას აპირებ და ჯავახასთან და რაშიც ჩავერთე და მივედი ვუთხარი ის რაც ჩემთან გამოგივიდა ჯავახასთან არ გამოგივა, იმიტომ რომ შენზე არ არის საუბარი საერთოდ. ამიტომ ესე არ შეიძლება და სამწუხაროდ არ გადის ლაივში ის ყველა დეტალი, რომელ დეტალშიც არის. ეხლა ამ წუთას ხდება ეს ცოცხალი სიტუაცია, რასაც ხვალდაზე თქვენ ნახავთ სატელევიზორში. ძალიან გთხოვთ, სწორი გადაწყვეტილება მიიღეთ და კარგად დააკვირდით თუ ვინ რა სტრატეგიას აკეთებს და სტრატეგია ჯანსაღი ჯანმრთელი ისე რომ ამ ადამიანს თუ ან ნებისმიერს არ დააზიანებს, ეს ნორმალურია, მაგრამ გამიზნულად როცა ადამიანის რეპუტაციის შელახვაზე მიდის საუბარი, ეს არის მიუღებელი ყველანაირად. ეს იქნება ლაივი თუ არა ლაივი, ნებისმიერ შემთხვევაში არავის არ აქვს ამის უფლება და ძალიან გთხოვთ რომ ადამიანებო თქვენ წყვიტავთ ყველაფერს აბსოლუტურად, მაგრამ ბოდიში და ყველა ლელოს ფანებს მოკითხვა და ამ ადამიანს უნდა გაუგრძელოთ. პერფექტ. ჩვენ გაგვიმართლა რომ ეს არის ჩვენთან პროექტში. მეგობრებო, კი, ნამდვილად ესეა, ანუ ზოგადად ჩვევიათ ხოლმე სხვისი რეპუტაციის შელახვა, ბობოებს აქ. ამ შემთხვევაშიც ბონდოს, ანუ იკეაში მაგალითი მოიყვანა და პირადი ესე შეურაცხყოფა არ მიუყენებია, მაგრამ ამის მიუხედავად ბოდიში მოიხადა. ლორენცო იგებსო და უძველური სიტყვები, ანუ როგორც ლორენცოს შეფერება, ისეთი გულშემატკივარი ხარ შენ კონკრეტულად ბიჭუნა. ეს ჩვენი უშენიესი ლელი. აი, გამარჯობა მეგობრებო, შემოდით გიორგის ლაივში და გვიყურეთ პირდაპირ ეთერში ჩხუბები. ლაივში გაყურებინე ჩხუბ. მებრძოლი ლორენცო განახოთ ლაივში. ბონდო საუკეთესო ხარო. მოკეტე ლელო უზრდელო ვირს ეუბნები მაგას ლელო გოგო. შენ ისეთი წინადადება გაქვს რომ ლელო ძალიან წინა ხარ და არ გაგცემ პასუხს. ლელო რამე გადაცემა დაარსე მანდ. ისე შეიძლება. მადლობა. მადლობა მიყვართ, აი მეც მიყვარხართ ხალხო. ძალიან საყვარლები ხართ. მადლობა. ხალხო, მე თუ ვინმეს ვარ ამოფარებული, რავი, ყველას დაცვაში მე მოვიჭყლიტე და აგერ მე ის ვარ, რა ქვია, გაჭყლიტილი ვარ შუაში, ხა აქეთ სხვებს რომ ვიცამდი, აქეთ სხვებს და ეხლა მომდგნენ მე, როცა მე პირადი კონფლიქტი ესე არ მქონია არავის არ. მუზამს რო ვიცავდი, მაშინ მარიამთან და გვანცასთან შემექნა პრობლემა, ბონდოს რო ვიცავდი ლორენცოსთან, ასე რომ მე არ ვარ არავის ამოფარებული. ის გვიმიტები გვანახე. მეგობრებო, საკუთარ თავს ეცით პირველ რიგში პატივი რა, ძალიან გთხოვთ. ნუ დაკარგავთ ადამიანობას. მე ლილუ ვარ და შენ ლელუ. ალაგე ურთიერთობა ლორენცოსთან თორე წააგება. მე წაგება მოგებისთვის აქ ურთიერთობებს არ ვაწყობ, ჩემო მეგობრებო. მადლობა. ყველაზე გაწონასწორებული. კი, ყველაზე გაწონასწორებული ვარ. არა, ერთ-ერთი, ყველაზე ერთ-ერთი გაწონასწორებული.. ვერ ჩაგცავ ჩემო სიყვარულებო ეხლა. მადლობა შენ და ზურა. არა, ჩემო მეგობრებო, ჩვენ ვართ კარგი მეგობრები. აგე ზურა იქ დგას და არჩევს საქმეს. აი გიორგი, სულ ფეხებზე კითია რა ხდება, თავის ის ბედნიერად არის. ეს ყავთ ძალიან კარგი. ჭკვიანია. ხალხო, ლერუ სამართლიანი. ასე რომ მხარი დაუჭირეთ. რას მეუბნებიან, იცი? ლორენცო მოიკითხო და ლორენცო რომ მოვიკითხო ხალხო, ეგრევე ბოროტს დამიძახებს. მივულოცე ბოროტი დამიძახა, პირველი გადავიწერე ბოროტი დამიძახა, ბედნიერება მინდა რომ ბედნიერი იყოს და გავახაროთ რა მithქვა, ბოროტი დამიძახა და ეხლა რომ მე ავდგე და შენგან მოვიკითხო, მე მეთქი რომ ბოროტი მანიპულატორი ხარ. მადლობა. მადლობა, ყველაზე დივა ხარ. რა? მოდო, ძალიან წესის მიმართებაში არ არის მართლა. მადლობა. ხო, ბოროტი რატოა? არა ბოროტი. ასეც ამბობ. არ ვიცი დებს რას ერჩიან, ნამდვილად ისეთი საყვარლები და სუფთა გულის გოგოები არიან რა. ყველაზე ხარ. არა, მე ვეტყვი, რაღე რაღაცას მკითხავ მე. არ ვიცი რა შუაშია მანიპულატორი, როცა ადამიანს მიულოცავ ან რამეს უსურვებ კარგს. მე რომ მოვედი შენთან და მოგითხარი, რომ პროსტა ეს რა. თმაზე კერატინი მოქვს კი. და მარიამზე თქვით ხო? არა, მარიამზე არ მიტყვიაო. თეკლა, მადლობა. ძალიან ცუდი მაგალითი მომიყვანე. ეს იყო თორე ჩემთვის რო აი, პრივეტ, როგორ ხარ, ადელაიდა? მოჩვენე. მე არ მაქვს დამასრულებელი. მეგობრებო, უნდა გავიდეთ ცოტა ხანი და შემოგივლით ისევ. კი, გისმენთ, გისმენთ. ხო, ანუ რამ.